მოგესალმებით. მე ვარ ჟურნალისტი მარინა გოგოლაძე და ეს ინტერნეტ ტელევიზია ლაგო ტივის ახალი სტუდია. დიახ, როგორც უკვე იცით, ჩვენ ახალ შენობაში დავიდეთ ბინა. დღეიდან კახეთის რეგიონული ინტერნეტ ტელევიზია ლაგო ტივის ოფისი იქნება ქალაქ ლაგოდიხში 26 მაისის ქუჩა ნომერ 4-ში ყოფილი ფოსტის შენობის მეორე სართულზე. ეს გახლავთ თოქ-შოუ, საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ ამომრჩევლის ხმის სტუდია, სადაც უახლოეს ხანში უკვე დავიწყებთ პოლიტიკურ დებატებს. ჩვენს ეთერს ვუთმობთ ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ მოქალაქეს და თქვენთან ერთად ვიმსჯელებთ მუნიციპალიტეტისთვის, რეგიონისთვის და ასევე ქვეყნისთვის საჭიროებო საკითხებზე. ასევე ჩვენ გვინდა აქვე დავანონსოთ, რომ გვექნება ძალიან ბევრი ახალი გადაცემები, როგორც ძველი, ასევე ახალი გადაცემა, ასე რომ გვინდა მოგიწოდოთ თითოეულ ადამიანს, ვისთვისაც ძვირფასია ლაგო ტივის არსებობა, რომ შემოგვიერთდეს, მოგვაწოდეთ თქვენთვის საინტერესო იდეები, ასევე თქვენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ჩვენ აუცილებლად ადგილზე მოვალთ და ადგილზე გადავამოწმებთ აღნიშნულ ფაქტებს. აქვე გეტყვით იმასაც, რომ უახლოეს ხანში ლაგო ტივი კვლავ განაახლებს საზოგადოებრივი ჟურნალისტიკისა და პიარის მასტერკლასების სკოლას, სადაც მონაწილეობის უფლება ექნება ზოგად საგანმანათლებლო სკოლის მოსწავლეებს, ასა კი არ არის, რა თქმა უნდა, შეზღუდული. ჩვენ ასეთი ჯგუფები გვყავდა უკვე და ეს ბავშვები ამზადებდნენ და კვლავ მოამზადებენ უკვე საბავშვო გადაცემებს. მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო თითოეულ იმ ადამიანს, ვინც გვერდით დაგვიდგა, რომ ჩვენ კვლავ მქონოდა ასეთი ლამაზი სტუდია, ვისთვისაც ძვირფასია ლაგო ტივის არსებობა და ვისთვისაც მნიშვნელოვანია ის, რომ ოპერატიული და ობიექტური ინფორმაცია პირველებმა თქვენამდე ჩვენ მოვიტანოთ. ასევე მინდა მოუწოდო ყველა ადამიანს, ვისაც კი აქვს მომავალში ჩვენთან თანამშრომლობის სურვილი და გითხრათ, რომ ლაგო ტივის კარი თქვენთვის ღიაა ნებისმიერ დროს, შეგიძლიათ დაგვირეკოთ, მოგწეროთ, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრება ჩვენს მუშაობაზე და ასევე მოგვაწოდოთ თქვენთვის მნიშვნელოვანი პრობლემების შესახებ ინფორმაცია. მინდა პირველ რიგში მადლობა უთხრა ჩემს გუნდს, დავით და გიორგი ორაგველიძეებს, რომ არა ეს ადამიანები ლაგო ტივი ვერ იარსებებდა, ასევე ბატონ ნუგზარ ორაგველიძეს, რომელიც არის თქვენი ტექნიკური დირექტორი და რომელსაც ლომის წილი მიუძღვის აი ამ განათებებში და აი ამ ლამაზი სტუდიის აფრჭყიალებაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, დროებით დაგემშვიდობებით, ეს უბრალოდ ეს ემოციები და სიხარული თქვენთვის რო არ გაგვეზიარებინა, არ შეგვეძლო და უბრალოდ ვერ მოვითმენდით ამას, დროებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.